მანდატურების თემა საქართველოს პრეზიდენტის ეხმაურება გიორგი მარგველაშვილის განცხადებით მანდატურის ინსტიტუტის სასკოლო სისტემისთვის სასარგებლოა. პრეზიდენტის განმარტებით სამსახური სტრუქტურა მისი მინისტრობის პერიოდში შეიცვალა და დღეს შაშკინისეული სისტემისგან რადიკალურად განსხვავებულია. მარგველაშვილის თქმით, მანდატურის შემადგენლობაში ფსიქოლოგიური ბავშვთა და მშობელთა დახმარების კონსულტაციის სამსახურები შევიდა, რაც სკოლისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. Мандатурис институти сулисквэтеба сулият შეიცვალა შარშა. Родесас мандатурис институти гахта школаში მარცხესრიგის დამცავი სტრუქტურა. Амас გეუნებით ჩემი მუშაობის დროს. Მე რამდენადაც ინფორმირებული ვარ, ახალი მინისტრი კიდე უფრო სიღმეში წავიდა და мандатурис институти გახადა კიდე უფრო ასე ვთქვათ მოქნილი სტრუქტურა, იმიტომ რომ мандатурис институტის შემადგენლობაში შევიდა ფსიქოლოგიური სამსახურები, ბავშვისა და მშობლის დახმარების სამსახური, კონსულტაციის სამსახური, ანუ мандатурис ინსტიტუტი დღეს არანაირად არ მოგვაგონებს შაშკინისეულ სისტემას, რომლის პირობებშიც ეს იყო სკოლის დირექტორის და მასწავლებლების ტერორის სტრუქტურა.